ობიექტური მოცემულობა ასეთია დღეისათვის სოფლიოში არ გაგონილ უპრეცედენტო ფაქტზე ვარ გასამართლებული საბრძოლო მასალისთვის, რომელიც კონკრეტული ქვეყნის კანონმდებლობით სამოქალაქო ბრუნვიდან არ არის ამოღებული და რეგისტრირებული იარაღიდან გასროლისათვის განკუთვნილია. ასეთი რამ არ მომხდარა არც რავით სომალში, ზიმბაბვეში თუ ჩრდილოეთ კორეაშიც კი. როგორც მოგახსენეთ, ეს ყველაფერი არის, ასე ვთქვათ, საფუძველი ამის არის პოლიტიკური მიზეზით ხდება საქართველოს ეროვნული ერთობის და მისი წევრების პირადად ჩემი როგორც ამოძრაობის მეთაურის დევნა. ეხლა რაც შეეხება მიზეზს თუ რატომ ხდება იმის რომ არასამთავრობო ორგანიზაცია რომელსაც პოლიტიკური განაზრახი და პოლიტიკური გეგმები არ ქონდა რატომ ხდება ამოძრაობის შემოწმება რა არის ამის მიზეზი პირველ რიგში რამდენიმე სიტყვით მინდა ჩემს შესახებაც რომ მოგახსენოთ ხალბატონო მაია პირველადი პროფესიით ახლა ვარ ფინანსებისა და საბანკო სახის სპეციალისტი მუშაობდი საქართველოს ფინანსთა სამინისტროში შემოსავლების სამსახურში ინგლისურ და რუსულ ენებს მაღალ დონეზე ვფლობ გერმანული ცოტა გადამავიწყდა თბილისში გოეთეს ინსტიტუტში ვსწავლობდი ახლა ვარ საერთაშორისო ურთიერთობებისა და საგარეო პოლიტიკის მაგისტრი საქართველოსა და მსოფლიო ისტორიის სერტიფიცირებული მასწავლებელი აჭერამდე რამდენიმე დღით ადრე უმაღლეს სკოლებზე ჩავაბარე სერტიფიკატი ავიღე და ვაპირებდი რომ ჩემს სკოლაში რომელიც დავამთავრე მომავალი თაობისთვის შემესწავლებინა მათთვის შემესწავლებინა ისტორია და შემდეგ აკადემიური ხარისხის მომატების შემდეგ როდესაც დოქტორი და პროფესორი გავხდები მინდა რომ ლექციები წავიკითხო უნივერსიტეტში ისტორიასთან და საერთაშორისო ურთიერთობებთან მიმართებაში ხონებულმა მამაჩემმა და დედაჩემმა პატრიოტად გამზარდეს ეროვნული სულისკვეთებით გამსვლელ ადამიანად და ყოველთვის მასწავლიდნენ რომ შენ ყოველთვის შენი პატრიოტული გზნობები შენი ასე ვთქვათ სამოქალაქო ვალდებულება ყოველთვის უნდა გამოხატო არასდროს უკან არ უნდა დაიხიო არც ერთი განსაცდელის წინაშე და ყოველთვის ასე ვაკეთებდი როგორც გითხარით ისტორიის მაგისტრი საერთაშორისო ურთიერთობების მაგისტრი გახლა ვარ და ისტორიის სერტიფიცირებული მასწავლებელი და ისტორია კარგად ვიცი თუნდაც ჩვენი ქვეყნის მეტნაკლებად უახლოესი წარსული როდესაც 1918 წლის 26 მაისს გამოცხადდა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა საქართველოს ტერიტორია იყო 7,600 კვადრატული კილომეტრი ხოლო დღეს ჩვენ რასაც ვაკონტროლებთ არის 59000 კვადრატული კილომეტრი ანუ ნახევარზე გაცილებით ნაკლები და კიდევ ხდება დამატებით ჩვენი ტერიტორიების ცოტავი ოკუპაცია არა მარტო რუსი ოკუპანტების მხრიდან არამედ თურქეთის, სომხეთის და აზერბაიჯანის მხრიდან 1921 წლის საბჭოთა ოკუპაციის ანექსიის შემდეგ მოღალატეს სტალინმა და ორჯონიკიძემ 22-23 წლებში ფერეთი გადასცეს აზერბაიჯანს, ლორეტაშირის სომხეთს, არჩენიანტანი თურქეთს, მანამდე 1920 წელს ჯორდანიამ მოღალატეობრივად სოჭის ოლქი გადასცა რუსეთს და მთელი 70 წელი საქართველო იყო სასტიკწყეობაში მთელი ჩვენი ინტელიგენცია, მთელი ჩვენი სამხედრო ელიტა მართლაც ტიტანი ადამიანები, მაზნიაშვილი, კვინიტაძე, კოტე აფხაზი, ყველა ამათი რეპრესირება მოხდა. საფრთხის შეტევა იყო რელიგიაზე, როდესაც აპატიმრებდნენ მღვდლებს, ხდებოდა ეკლესიების დემონტაჟი და მათ ადგილას ცხოველების საძღომის, ცხოველთა ბაგების მოწყობა და 70 წელი ვაებაში და ტკივილში იყო ჩვენი ქვეყანა. არასდროს არ შეწყვეტილა ჩვენი მამული შვილების, ჩვენი პატრიოტების ბრძოლა განთავისუფლებისათვის და ჩვენი ეროვნული გმირების ბატონ ერაყ კოსტავასა და სულიად გამსახურდიას თამოსნობით 1991 წლის. მადლობა. 1991 წლის 9 აპრილს ბატონმა სულიად გამსახურდიამ გამოაცხადა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა 1918 წლის 26 მაისის საფუძველს. ბატონი ერაყ კოსტავა სამწუხაროდ ვერ მოესწრო ამ ყველაფერს, ის ბრძოლაში დაიღუპა ცოტა ხნით ადრე დამოუკიდებლობის აღდგენამდე და ყველას იმედი ჰქონდა რომ ჩვენ ავაშენებდით ეროვნულ საქართველოს, სადაც ქართველი ერი მიიღებდა იმ საზღაურს, რაც აქ მას შეტანილი ისტორიის მსვლელობაში თავისი ცივილიზაციით,
თავისი მიღწევებით ყველაფერს თავი დავანებოთ, თუნდაც თქვენი დამწერლობა ერთ-ერთია სხვა დამწერლობებს შორის და ერთ-ერთი უძველესია. თუმცა როგორც რუსეთის ასევე დასავლეთის ლიბერალური ფრთის თაოსნობით და მოღალატეების მეხუთე კოლონის საშუალებით და დახმარებით ბატონი ზვიად გამსახურდია და მისი ეროვნული მთავრობა დაამხეს და 1992 წლის 31 ივლისიდან დღემდე გაეროს დონეზე საქართველოს არის 21-91 წლების საბჭოთა საქართველოს სამართალ მემკვიდრე და არა 18-21 წლების. არადა ნათლად იყო იმ რეფერენდუმში მითითებული, რომ დამოუკიდებლობა ჩვენ კი არ გამოვაცხადეთ, არამედ ჩვენ აღვადგინეთ 1918 წლის 26 მაისის საფუძველზე, ანუ აღვადგინეთ საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა. ეს წლები მეტნაკლებად მახსოვს შევარდნაძე და მისი ხუნტის თარეში, როდესაც მოღალატეობრივად მოხდა აფხაზეთის მტრისთვის ჩაბარება ორი მოღალატეობრივი ეგრეთ წოდებული სამშვიდობო ხელშეკრულების მიხედვით, როდესაც ჩვენმა ჯარებმა გაწმინდეს მაგალითად ორჯერ მე ვფიქრობ ქალბატონო მაია რომ სწორედ აი რასაც მე ვყვები და რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე ვცდილობ იმის გამოსწორებას, რაც დაშავდა. ეს 100 წელი რაც იყო და რაც დღემდე გრძელდება, იმ პატარა მონაკვეთის ამოკლებით, რაც ბატონი ზვიად გამსახურდია და მისი ეროვნული მთავრობა იყო, რომ იმ იდეების გაგრძელება მინდა, რაც ჰქონდა ილია ჭავჭავაძეს, რაც ჰქონდა ნიკო ნიკოლაძეს, რაც ჰქონდა სპირიდონ კედიას, დღევანდელი საოკუპაციო რეჟიმის დღევანდელი წარმომადგენლობა გაგრძელება შევარდნაძის და სააკაშვილის და სწორედ ამიტომ დევს, რომ ეს სულისკვეთება, ეს ღირებულებები გამაჩნია და ეს შეხედულება გამაჩნია საქართველოსთან დაკავშირებით. შემდეგ, როდესაც ბატონი ზვიად გამსახურდია დაბრუნდა გროზნოდან და ძალაუფლების დაბრუნებას აპირებდა, მოღალატე შევარდნაძე გაფრინდა მოსკოვში. გააფორმა კაპიტულატური ხელშეკრულება, საქართველოს შეიყვანა დსთ-ში, შემოიყვანა ბალტინის ფლოტი და დაამხო ბატონი ზვიად გამსახურდია. რაც მე მახსოვს, მთელი ჩემი ბავშვობა ეს იყო სიბნელე, შიმშილი, ომი, გაჭირვება. მთელი ჩვენი ქვეყნის ქონება, რაც იყო ქარხნებს და ფაბრიკებს თავი დავანებოთ, დენის და დენებიც კი, ყველაფერი აბსოლუტურად ჩალის ფასად იქნა გაყიდული და ჩაბარებული. ამის შემდეგ შევარდნაძემ დატოვა თავისი აღზრდილი მიხეილ სააკაშვილი, რუსეთის აგენტი, რომლის დიდა თემურ ალასანია გრუზ გენერალია. პირველივე რაც მან გააკეთა, ჩამოიყვანა მოსკოვიდან კახა ბენდუკიძე, პუტინის ეკონომიკური მრჩეველი, რომელმაც განაცხადა, რომ იყიდება ყველაფრის ინდისის გარდა. აბსოლუტურად აეროპორტის გარდა, რომელიც თურქეთს ყველაფერი გადაეცა რუსეთს. ყე, წყალი, გაზი, დენი, აბსოლუტურად ყველაფერი. 2007 წელს, როდესაც უკვე ომი გარდაუვალი იყო რუსეთთან ოპოზიციის მოთხოვნით, მან უარი განაცხადა დსთ და საქართველოს გამოყვანაზე და ასევე მოღალატე შევარდნაძის მიერ რუსის საოკუპაციო ჯარისთვის სამშვიდობო მანდატის მოხსნაზე. მოღალატეობრივად გამოაცხადა კოდორი და ახალგორი აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის ნაწილად, როდესაც პირდაპირ მიდიოდა საუბარი იმაზე, რომ ამ ტერიტორიების დაკარგვა მოხდებოდა და თუ სამშვიდობოს მანდატი არ მოეხსნებოდა რუსის ჯარს, ამას შემდეგ ისინი გამოიყენებდნენ საერთაშორისო ტრიბუნაზე, რომ თითქოს საქართველოს მოახდინა, ასე ვთქვათ, თავდასხმა სამშვიდობო ჯარებზე, რაც ჩაიწერა სამწუხაროდ ალიავინის დასხმაში. ევროსაბჭოზე ერთი ემანაციების პარტია მოაწერა ხელშეკრულებას ხელი, სადაც წერია, რომ საომარი მოქმედებები დაიწყო საქართველოს. მე დიდი იმედით შევხვდი ბორის ივანიშვილის შემოსვლას პოლიტიკურ ავადსცენაზე, ფიქრობდი, რომ ის იყო ბიძინა, ქველმოქმედი, რომელიც უანგაროდ აკეთებდა იმ ქველმოქმედებებს წლების განმავლობაში, რასაც ის ჩადიოდა და არა ოლიგარქი ბორისი, რომელიც ამას, ასე ვთქვათ, აკეთებდა იმ განზრახვით, რომ მომავალი პოლიტიკური ინვესტიციები მოეპოვებინა და მოტყუებით მიეთვისებინა ძალაუფლებას. როგორც გითხარით, 2007 წლიდან აქტიურად ვარ ჩართული პოლიტიკურ საქმიანობაში, ვეხმარებოდი ბორისას არჩევნებში და მე ვნახე ის, რომ რაც მან თქვა, ყველაფერი ხდება პირიქით და დღეს მაგალითად რო ვისაუბროთ, რა დღესია ჩვენი ქვეყანა, გაეროს მონაცემებით საქართველოს მომავწავლებლების ხუთეულშია შეყვანილი. დავარაუდებია, რომ თუ კი პროცესები ანალოგიურად განვითარდება, როგორც დღეს მიმდინარეობს, 2050 წლისთვის ეთნიკურად ქართველი განახორციელდება საქართველოში.
ყოველი მეხუთე ბავშვი შიმშილობს. ეს არის დაახლოებით 80,000 ადამიანი. 473,000 ადამიანი არის სიღარიბის ზღვარს ქვევით. აქედან 0-დან 6 წლამდე ბავშვები არის დაახლოებით 63,000, ხოლო 6-დან 18 წლამდე დაახლოებით 126,000. კვების რაციონის დარღვევამ გამოიწვია ქართველი ერის როგორც ასე ვთქვათ ფიზიკურად დაჩიავება, ასევე კვების რაციონში ვიტამინების ნაკლებობა, უკვე გონებრივი განვითარების პრობლემა შექმნა და გაეროს მონაცემებით 77 ქვეყანაში 70 ადგილას ვიმყოფებით, რომ ბავშვებს აკითხული შინაარსი ვეღარ გამოაქვთ. ესაა კატასტროფა. მე არა ვარ მაინდამაინც ბებერი, 33 წლის ვარ და მე ორ სკოლაში ვსწავლობდი, დაახლოებით 60 თანაკლასელი მყავდა. პარალელურ კლასზე არ მახსოვს, რომ ჩვენ საუბარში აკითხული შინაარსის გამოტანა არ შეძლებოდა. განგრეული ეკონომიკა, სოფლის მეურნეობა, ხალხი გარბის ქვეყნიდან და მათმაგივრად შემოდიან უცხოტომელები, უცხო რასის ხალხი და ხდება დემოგრაფიული სურათის შეცვლა საქართველოში. ჩვენ ხედავთ, რომ თბილისის ზოგიერთმა უბანმა და არა მარტო თბილისის რეგიონებში ხდება ქართული ელფერის დაკარგვა და უცხოტომელების ასე ვთქვათ ოპაქტურად ჩასახლება, რაც რა თქმა უნდა არის ძალიან საშიში, არა ისეთი პატარა ერისთვის, როგორც ჩვენ ვართ 3 მილიონი, არამედ ამის პრობლემა აქვს ეს ბრიტანეთს, გერმანიას, საფრანგეთს და ისინი უკვე ხდებიან და მაგალითად ბრიტანელი კონსერვატორების 53% და ევროკავშირიდან გამოსვლა ეს შემთხვევითი არ არის. გასწავლოთ. მე დავიწყე შეკითხვების დასმა იმასთან დაკავშირებით, რომ რატომ მოხდა ისე, როდესაც ბატონი ბორისოვი პირდებოდა სამართლიანობის აღდგენას და კოჰაბიტაციაში შევიდა დამნაშავე რეჟიმთან, არათუ არ დასაჯა დამნაშავეები, არამედ ხელმძღვანელ თანამდებობებზე დააწინაურა ისინი. თავის გუნდში ხელმძღვანელ თანამდებობაზე როგორც ძველი ცეკას ხალხი, ასევე ძირითადად სოროსის ლიბერალური ფრთის წარმომადგენლები დანიშნა, მაგალითად პირდაპირ დავხრი შეკითხვა, რატომ არის ოფისში, როდესაც მივდიოდი და ვსაუბრობდი, რატომ არის პარლამენტის თავმჯდომარე დარჩეული დავით უსუფაშვილი, რომელსაც პირდაპირ ეთერში თქვა, რომ მე შვილებს კი ავსდი იმისთვის, რომ სამშობლო შეეწირო. მე ვასწავლი შვილებს, რომ სადაც კარგად იქნებიან, ის იყოს მათი სამშობლო. პრეზიდენტად დანიშნა მარგველაშვილი, პლასტელინის კაცი, მე თვითონ თქვა, რომ სადაც მიმაგდებენო და როგორც მიმაგდებენ, ინფორმაციას მივიღებ. კაცი, რომელსაც პირველი დღეს გადააყო მთელი საქართველო და არშევალი მავლაბრის ავადმყოფი რეზიდენციაშია და 5 წელი ვერ გამოვაწყავეთ, ვერ გამოვიყვანეთ იქიდან. 500,000 ხელმოწერა შევკრიბეთ, რომ კონსტიტუციაში ჩაწერილი იყო, რომ ოჯახი ეს არის ქალისა და მამაკაცის ერთობა. ამ სრულიად კანონიერ და კონსტიტუციურ მოთხოვნაზე უარი გვაქვს. შემდეგ სახალხო დამცველებს დავანებოთ. თავი ჯერ უჩანანოაშვილი, მერე ნინო ლომჯარია, ქართლის მოძულე ორივე, რომლებიც ასე ვთქვათ, მუშაობის არეალის შემოიფარგლება გაუკმართებული სექსუალური ურთიერთობების პროპაგანდისტების, სექტებისა და უცხოელების უფლებების დაცვის. საერთოდ არ აინტერესებს ქართველი ერის ინტერესს. და ქართველი ერის სახელმწიფო თუ გინდათ ადამიანის უფლებები ქართველი ადამიანის. შემდეგ დანიშნეთ პარლამენტის თავმჯდომარე ყობახიძე, ცნობილი კომუნისტის შვილი და ყველა ესენი ყობახიძე, დინარაძე, თალაკვაძე, სოროსის ფონდელები, რომელთაც ზუსტ ყოველივე ქართული პათოლოგიურად. პრეზიდენტად დანიშნა სალომე ზურაბიშვილი, რომელიც პრეზიდენტ გამსახურდიას დიქტატორს ეძახდა და მათ დამამხობელ ხუნტას დემოკრატიულ ძალად მოიხსენიება და მადლობას უხდიდა. თავის ნაჯღაბ წიგნში საფრანგეთში მუშაობდა ორმაში და დიპლომატიურ წრეებში დაწერა, რომ ქართველმა ერმა საქართველოს დაიწყო ომი, როგორც შეიძლება ქვეყანამ დაიწყო თავის ტერიტორიაზე ომი. მე დავიწყე შეკითხვების დასმა, სად არის ის განახევრებული კომუნალური გადასახადები, ლარი რომ მართლაც იპარება ბენზინი და სად მიდის ის, სად არის აღორძინებული სოფლის მეურნეობა, რომ მილიარდი უნდა დაეფინანსებინა და თითო სოფელს 5 მილიონი უნდა მიეცათ. სად არის დაპირებული 100 ქარხანა ფაბრიკა? 100 ქარხანა ფაბრიკა არა, მაგრამ გურიაში, ლაიფურში ციხეს აშენებს, რომ კარგად გაძებნოს ქართველი კაცები. დედის შეგინებას არ მოიწევს ქართველი კაცი და სტავსია ციხე იმისთვის, რომ რაღაც რესტორანში იყუბეს ბიჭებმა და შეაგინა და ამან ხელი გაიწმია. ყველაფერი მიდის საწინააღმდეგოდ. ამიტომაც ჩემინებით ძირითადად ეს გადაწყვიტა ანტიდისკრიმინაციული და იუვენალური კანონების მიღებამ 2014 წელს, როგორც მახსოვს. ანტიდისკრიმინაციული კანონი, რომლის მიხედვითაც გაუკმართებული სექსუალური ურთიერთობების პროპაგანდისტებს და რელიგიურ სექტებს მიეცათ უფლება
რომ ჩვეულებრივ თავიანთი პროპაგანდირება მოახდინონ, ასევე იუვენალური იუსტიციის კანონმა საკმაოდ დაუხვეწავი კრიტერიუმებით შეუძლია სახელმწიფო ოჯახს წაართვას ბავშვი, ეს არის პირდაპირ რომ ბავშვს ასე ვთქვათ აღზრდის უფლება დააკარგინონ ქართულ ოჯახებს. ამის შემდეგ მე დავწერე განცხადება ჩემი ნებით ფინანსთა სამინისტროში, რომელშიც მუშაობდი 1 წელიწადი და მე ვაღიარებ რომ რა თქმა უნდა ეს ქართული ოცნების ხარდაჭერით იყო, თუმცა მე გავიარე სამთვიანი სტაჟირება და გამოცდებში ახლიდან 98 ქულა ავიღე და ყველა კანდიდატში პირველ ადგილას ვიყავ. ყოველთვის მინდოდა რომ სამხედრო ყოფილიყავი, თუმცა მიხეილ სააკაშვილის დროს არც ერთ სამსახურში არ მიღებდნენ. 2013 წელს წავედი ოფიცერთა აკადემიაში, ამისათვის თვალებით ოპერაცია გავიკეთე, მხედველობა 2007 წლის 7 ნოემბრის დარბევის დროს ასე ვთქვათ შემერყა. ცხინვალე ჩავაბარე გამოცდები, როგორც ფიზიკური, ისე გონებრივი, თუმცა გასაუბრებაზე ჩამჭრებს, როგორც შემდეგ გავარკვიე, უშიშროებიდან იყო მოსული წერილი, რომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება თავდაცვის სამინისტროში ამ ადამიანის მიღება, რადგან ასეთი ადამიანებისგან გამოდიან ფრანკოები და პინოჩეტები. მე დახასიათებული იყო, რომ არსებული წესრიგების მიმართ უარყოფითადაა განწყობილი, საპროტესტო აქციებზე დადის, შეუძლია ადამიანებთან მუშაობა და გადმობირება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დავწერე განცხადება, წავედი უცხოეთში, ჩავაბარე მაგისტრატურაზე და საერთაშორისო ურთიერთობებისა და საგარეო პოლიტიკის მაგისტრი გავხდი ისტორიას. ყოველთვის კარგად ვსწავლობდი, როგორც ჩემი ოჯახიდან განპირობებული, ასევე ჩემი ისტორიის მასწავლებლიდან განპირობებული. ჩამოვედი და აი დამთავრების დროს 2017 წლის 17 იანვარს შევქმენი ჩემს ორთანამოაზრესთან ერთად საზოგადოებრივი მოძრაობა საქართველოს ეროვნული ერთობა. რა თქმა უნდა, ჩვენ ეკონომიკას და სოფლის მეურნეობას ვერ ავაღორძინებდით, ეს იყო პოლიტიკური მიზნების არ მქონე მოძრაობა, ასე ვთქვათ და ძირითადად ეს იყო ბრძოლა ღირებულებითი და არა მარტო ღირებულებითი იდეალებისათვის. მაგალითად, სხვა ჯგუფებთან ერთად ჩვენ დავსვით საკითხი წამოვჭერით ალბათონო მაია ის რომ როდესაც ხდება ასეთი მასიური ემიგრაცია საზღვარგარეთში და ხდება ჩამოსახლება უცხოელების და დემოგრაფიული სურათის შეცვლის საფრთხის წინაშე ვდგებართ, ჩვენი ბრძოლით სხვა მეტნაკლებად მსგავსი იდეური და იდეოლოგიურ ჯგუფებთან ერთად ჩვენ მივახციეთ იმას, რომ ბინადრობისა და მოქალაქეობის მოწმობის გაცემა საქართველოში გაგრძელდა. ასევე ჩვენ შევიტანოთ წვლილი იმაში, რომ სასოფლო სამეურნეო მიწები უცხოელებზე არ იქნას გაყიდული. ასევე სანაგვიძე მიგდებული ენის შესახებ საქართველოს კანონი, როდესაც მთელი ძალიან კარგი უცხოური ინვესტიციები, რა თქმა უნდა შემოვიდეს 200-ზე არ არის, თუმცა იქ ფასადზე რესტორანი იქნება, ბარი იქნება, თუ რა იქნება, უნდა იყოს პირველ რიგში ქართული წარწერა, რომლის შრიფტი უფრო პატარა არ იქნება უცხოურ წარწერას. ამასაც მეტნაკლებად მივახციეთ. ასევე დავიწყეთ ბრძოლა გაუკუმართებული სექსუალური ურთიერთობების პროპაგანდასთან. მე ხა გაუკუმართებული სექსუალური ურთიერთობის ადამიანებთან არანაირი შეხება არ მაქვს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მათ თავიანთი ცხოვრება აქვს, ისინი რაც გააკეთებენ თავიანთ სახლებში, ეს არ არის ჩემი პრობლემა, მაგრამ ჰიბრიდული ომის პირობებში ისი პროპაგანდირება ისედაც დემოგრაფიული კატასტროფის მქონე ერში. ეს არის სახელმწიფოს წინაშე მიმართული დანაშაული, ამიტომ კანონისა და კონსტიტუციის ფორმებში ყოველთვის ვაფიქსირებთ ჩვენს უარყოფით დამოკიდებულებას ამის მიმართ. 2017 წლის ოქტომბერში გეხსოვნება, დიდი დრო არ არის გასული, ჰოლანდიის ჩემპიონატში გურამ კაშიამ გაიკეთა სამკლაური, LGBT სამკლაური, ახლა ამასთან დაკავშირებით ჩვენს მოძრაობას არანაირი ასე ვთქვათ ისეთი რეაქცია არ ქონია, რომელიც ქუჩაში გამოხერხდა, იმიტომ რომ მე რამ კაშია ხა სამკლაურს გაიკეთებ და გაცხობდება, ეს ჩემი პრობლემა არ არის, მაგრამ ამაში ჩაერთო ფეხბურთის ფედერაცია, რომელიც ოფიციალურ სახელმწიფო დაწესებულებაა, მოიწონა და მხარდაჭერა დაფიქსირა. ეს რა თქმა უნდა იყო ძალიან აღმაშფოთებელი ჩვენთვის. ჩავატარეთ აქცია ფეხბურთის ფედერაციასთან და ახლა რაც თქვენ მოგიტევით, ყველაფერი მოვყევით. როდესაც გავამთავრე სიტყვით გამოსვლა, კარგებში ჩანს, ჩამოვედი ტრიბუნიდან 20-30 წამში 3 ფოფაკი მოვარდა. გაფრთხილების გარეშე ძირს წამაქციეს შემომეყიდნენ 10 კაცი და რომ არ ეყოჩა ჩვენს ბიჭებს და არ გადამფარებოდნენ ზედ, ნამდვილად ფატალური შედეგი დამთავრდებოდა. მივიღეთ
თავის პირის მძიმე შერყევა კისრის მალებისა და მარცხენა ფეხის ტრავმა ეს იყო ასე ვთქვათ პირველი კვეთი რეპრესია ჩვენ ახლა ქალბატონო მაია ყველა ის ეტაპი გავიარეთ რასაც ასე ვთქვათ მემარჯვენე ძალები მემარცხენე რეჟიმების მმართველობის დროს გადიან ახლა მე კი არა დონალდ ტრამპს ებრძვიან და პირდაპირ წერტიტეზე მემარცხენეების შედეგად თვითონ იმპიჩმენტი მოუხდა ეს ყველგან ხდება ჩვენ გავიარეთ ასე ვთქვათ ყველა ის მეთოდები როდესაც ძალაუფლებაში არის მემარცხენე ძალა თუ როგორ ებრძვიან ისინი მემარჯვენე ძალებს პირველი ეს არის დაცინვა შემდეგ როცა დაცინვა არჩრის და იზრდება მოძრაობა შემდეგ უკვე მიდის ლანძღვა შემდეგ უკვე მიდის ბუხარა პოლიციაში და ჩივილი რომ ასე ვთქვათ მოხდეს სამართლებრივი რეაგირება შემდეგ სულ სისხლის სამართლების საქმეების აღძვრა ფიზიკური ანკარისწორება შემდეგ ამასლოდებს დაჭერა და ბოლოა ფიზიკური ლიკვიდაცია აი ხა ბოლო დარჩა ეს ფიზიკური ლიკვიდაცია ეს ყველაფერი გავია როგორც მოგახსენეთ ის საქმეში მტკიცებულების სახითაც არის წარმოდგენილი სახალხო დამცველის მოადგილე მომინახულა უდუშაურის საავადმყოფოში ძალიან ძიმედ ვიყავი გადასცა პროკურატურას საქმის გამოძიების მოთხოვნით პროკურატურიდან იყო საკმაოდ განათლებული ახალგაზრდა კაცი თავჭაღუნული და რა უნდა რა გავაკეთო მითხრა გადავეცი ყველაფერი ახლა პირდაპირ არის პირველი სამი ადამიანი რომელიც მორბის და წამართებს მათი სახეები 2 წელიწადზე მეცია გასული საქმე გამოძიებული არის ეს იყო პირდაპირ საჩვენებელი ანგარიშწორება რომ ხმა ჩაიკმინდე მითხრეს შენ თუ ამ საქმეს იცოდე რომ უარესი დაგემართეს ახლა შემდეგ იყო ზესტაფონის პოლიციის მიერ იარაღის დარებასთან დაკავშირებით საქმის აღძვრა როდესაც ზესტაფონში ქუთაისში მივიდოდი თბილისიდან ჩვენი თანამებრძოლები ზესტაფონის პოლიციამ მოაწყო ეს ყველაფერი ამის შემდეგ 2017 წელს კიდევ ქალბატონო მაია გავარკვიეთ შემდეგი და როგორც მოგახსენეთ საბჭოთა დროს ლორე ჰერეთის გადაცემა მოხდა სომხეთისთვის და თვითონ საბჭოთა გაყოფის მიხედვითაც კი საქართველოს და სომხეთის საზღვარზე ესეთი პატარა კონცი არის შეჭრილი სომხეთის კონტროლირება ტერიტორიაში ასე დავარქვით რომ ის მთლიანი ლორეტაში ჩვენი მიწა არის რომელსაც რა თქმა უნდა აუცილებლად დავიბრუნებთ რომ იქ არის ხუჯაბის სამონასტრო კომპლექსი და არკის ნაციონალური ტყე-პარკი 2005 წელს სომხებმა მოახდინეს ამის ოკუპაცია და ანექსია, ამაზე ხმა არ მოუღია, ეხლა სააკაშვილს, როგორც გავარკვიეთ 2017 წელს სექტემბერში აპირებდა გორისი რომ ხელმოწერით გაეფორმებინა და გადაეცა ეს ტერიტორიები სომხეთისათვის. საგარეო საქმეთა სამინისტროს მიწერეთ წერილი ამასთან დაკავშირებით და მივიღეთ ოფიციალური პასუხი, რომლის მიხედვითაც საგარეო საქმეთა სამინისტრო ადასტურებდა იმას, რომ მართლაც მიმდინარეობს საზღვრის დელიმიტაციის პროცესი და ეს ტერიტორიები თურმე საბჭოთა გაყოფით ყოფილა სომხეთის შემადგენლობაში. მაშინ ჩვენ არგილზე ჩავედით რამდენიმე კაცი ნახეთ ეს რაც ხდებოდა იქ, რომ ნამდვილად ოკუპირებული იყო ეს ტერიტორია და მე დავსვი მაშინ ორი სამართლიანი შეკითხვა, რომ პირველი, როდესაც 21 წელს მოხდა საბჭოთა ოკუპაცია და ამას აღიარეს არა მარტო საქართველო, არამედ მთელი მსოფლიო. საბჭოთა გაყოფით რატომ ხდება დელიმიტაციის პროცესი? ეს მერე მეორე, თვითონ იმის წლის ტურისტული რუკითაც კი თვით საბჭოთა გაყოფითაც კი ეს ტერიტორიები ჩვენ შემადგენლობაშია. რატომ აძლევთ იმას? შემდეგ ჩამოვედი საკმაოდ ხალხმრავალი ძირითადად ახალგაზრდებისგან კომპლექტებული საკმაოდ ხალხმრავალი მიტინგი ჩავატარეთ გამოფხილებელი კანცელარიასთან და პირდაპირ უთხარა საგარეო საქმეთა სამინისტროს და ბორის თუ კი მოხდებოდა ხელმოწერა ამასთან დაკავშირებით მეორეჯერ უფრო მეტი მოვიდოდი და ავჭერდავდი კანცელარიას იმიტომ რომ მე არა ვარ ისეთი კაცი ვისთვის თოკებით რო დაარდა და რაღაცას რომ ვიტყვი რომ ეს ესია და სახელმწიფოს დავდებდეს სულს და სიცოცხლეს ეს არ უნდა გაკეთდეს ჩაიშალა ეს სოციალურ ქსელს მოედო მაშინ სომხებმა იმის ალიევის აგენტად მონაწილეს და სოკარის დაფინანსებულად მთელი რეპორტაჟები იყო მიძღვნილი ამასთან დაკავშირებით ამის მერე საერთოდ არ გვითვალწუნეს ჩვენს ოფიციალურ განცხადებებზე საერთოდ პასუხსაც კი არ აღწევდა არც ერთი სახელმწიფო უწყება 2018 წლის აპრილში გეხსოვნება ფაქტი როდესაც ზაგებმა სცემეს ქართველი ბავშვები და სტადიონიდან გამოყარეს ამაზე ატყდა ერთი ვაიუცველებელი, როგორც მემარცხენე მედიამ, ასევე მემარცხენე სამოქალაქო და პოლიტიკურმა სპექტრმა, მოითხოვა ადამიანების დასჯა, დაპატიმრება. მაშინ ჩვენ ჩავატარეთ briefingi ამასთან დაკავშირებით, მხარდაჭერა გამოუცხადეთ
ხარდაჭერა გამოუცხადეთ ამ ადამიანებს და თქვით რომ თუ ისინი დაჭერილი იქნებოდნენ ჩვენ მაშინ აუცილებლად საპროტესტო აქციებს დავიწყებდით ამასთან დაკავშირებით იმიტომ რომ ქართველ ადამიანს ძალიან უყვარს სტუმარი მაგრამ სტუმარი არ უნდა მოიქცეს როგორც მასპინძელი და თუნდაც მასპინძელი და ბავშვისცემა ეს რა ისაა და ჩვენ ხარდაჭერა გამოუცხადეთ იმ ადამიანებს რომლებიც ისეთ დღეში ჩააგდეს ის მოძალადეები რომ ერთ-ერთი შემდეგ აცხადებს და სახურავიდან ბაზუკას მიმიზნებდნენ სიგძე მისცეს სიგანით და ჩვენ პნევმატური პისტოლეტები დავაწყეთ მაგიდაზე ვისაუბრეთ ამასთან დაკავშირებით და მარჯანიშვილის გამგზავრებას ხშირად ქალბატონები მოგმართავდნენ იმით რომ ღამე ვერ გავდივართ გარეთ იმიტომ გაწუხებენ უცხოელი მამაკაცები პოლიცია არაფერს არ აკეთებს იმას ხშირად პატრულირებდით ასე ვთქვათ ვეხმარებოდით ქართველ ქალბატონებს ამასთან დაკავშირებით ჩვენ ვთქვით რომ ჩვენ მზადავართ ნებისმიერი მოგწერეთ თუ იქნება ჩვენ გვერდში დაგიდგებით და არ დაგაჩაგვინებთ ჯერ რა თქმა უნდა მიმართეთ სამართალმსაჯულს სტруქტურებს როგორცა მაგრამ თუ არ მოხდა ჩვენ არავის არ დავაჩაგვინებთ ჩვენ კარგავს ადაირივენ ამაზე შემოვარდნენ 2018 წლის აპრილი იყო ჩემი და ჩემი ორი თანამებრძოლის სახლებში მოძრაობის შაოპერანგიათა შენაერთის მაშინდელი მეთაურის თორნიკე ვაშაკიძის და ინფორმაციათა გავრცელების მაშინდელი მეთაურის პეტრე ღუტიძის საცხოვრებელ ბინებში გადაატრიალეს სახლები ჩვენ წარუდგინეთ რომ აგერ არის პისტოლეტი პნევმატური პისტოლეტი გვატარეს დაკითხვებზე და 2018 წლის ასე ვთქვათ მაისში იყო ჩვენი მოძრაობის ძლიერების ასე ვთქვათ პირველი ძალაზე ასე ვთქვათ თვალსაჩინო გამოვლინება თუ რამხელა მასშტაბის მოძრაობა ჩამოვყალიბდით ესწრება მაშინ 2018 წლის აპრილის ბოლოს მაისის დასაწყისში კლუბ ბასტიანში და კიდევ ერთი კლუბი იყო გამოჩნდა რაღაც წამალი რომ და დაახლოებით 10 წლის განმავლობაში 15 ცხედარი იქნა გამოსვენებული იქით პოლიციამ ჩაატარა მაშინ იქ რეიდი ეგრეთ წოდებული აკავა რამდენიმე ნარკომოვაჭრე ამოღებული იქნა ეს წამალი ეს ყველაფერი ხელოვნურად ინსპირირებული პროცესი იყო რომ თეთრი ხმაური რომელსაც ყვებავდა სახელმწიფო პირდაპირ ვიწვის წლების განმავლობაში მას გამოეყვანა ახალგაზრდები ქუჩაში თავიანთი მხარდამჭერები და წარმოეჩინა ისე საზოგადოებისთვის და მსოფლიოსთვის რომ მოვიდა რომ ჩვენ ლეგალიზაცია უნდა გავაკეთოთ რომ თურმე ნარკოტიკი არის შრომება ამიტომაც ნარკომანები ასე სხვადასხვა ხერხებს ეძებენ ნარკოტიკის მისაღებად ამიტომ გავაკეთოთ ლეგალიზაცია სხვათა შორის საკმაოდ ასე ვთქვათ მოულოდნელად ამ პროცესებს დაერთო ბერას ბორისის შვილის კლიპი ლეგალაით და შემდეგ ეს ყველაფერი საპრეზიდენტო არჩევნებზე შემდგომაზე გაიყო, როდესაც ბორისმა და გახარიამ ნარკოტიკების პლანტაციის კანონპროექტი შეიტანეს პარლამენტში, უბრალოდ საფუძველი იყო და გამოწვეული საზოგადოებრივი მოძრაობა იყო გადაყენილი და ბუნებრივია ქართველმა ერმა და საქართველოს მართლმადიდებლურმა ეკლესიამ უფლება არ მისცა ამ კანონის გატანის. მაშინ გამოვიდნენ ეს ადამიანები ქუჩაში და მე კარგად მახსოვს განსაკუთრებით საღამოს დაიძაბა სიტუაცია ტელეფონებით რომ გადაანაცეს იქაურობა პირდაპირ ანღურებს უსწამდნენ პოლიციელებს აფუხებდნენ მოსამართლოს ადინებდნენ როდესაც მოსამართლე ჟურნალისტმა უთხრა ისინი ამბობდნენ რომ ეს ესეთი ჩხრეკა იყო და რეიდი იყო უკანონო და როდესაც უთხრა რომ მოსამართლის მიერ იყო გაცემული სანქცია ამაზე იმ მოსამართლის დედა სასამართლოს ადინებდა პირდაპირ იყო პლაკატი შეგვიძლია ჩაწეროთ მაშინ რა ქვია ინტერნეტში ბასიანის თანასთან დაკავშირებით პირდაპირ ომი დარეულობით მოლოტოვი გინდა დაპირისპირება გინდა ომს მიიღე და პირდაპირ მიდა გამოსვლელები ვინც გამოდიოდნენ პოლიციელები მაგრამ დედა ისაფნათ ამ ბნელებს წავლეკოთ სასწრაფოდ საღამოს მოიწვიე თათბირი შეიკრიბა ჩვენი დარბაზი და 2018 წლის 13 მაისს ჩავატარეთ კონტრაქცია 4 მხრიდან შემოვერტყით ასე ვთქვათ გარდა ამისა კიდევ ერთი რამ მინდა რომ დავამატო რომ არ გამომჩეს ასევე ამ ორგანიზაციას მე ახლა ნარკოტიკების მომხმარებლებს არანაირი ასე ვთქვათ პირიქით მეცოდება და ავადმყოფ ადამიანად დააღვიქვამ რომელსაც უნდა უმკურნალოს სახელმწიფომ და ისეთი პოლიტიკა უნდა გაატაროს რომ ჩაწყდეს ასე ვთქვათ ეს ჯაჭვი და ახალი თაობები არ დაავალ თუმცა ბარიგების მიმართ ძალიან უარყოფითად ვარ განწყობილი და როგორც ბატონ დონალდ ტრამპსა გასწრებული სიკვდილი დაჟე უნდა იყოს მათი ჩემი პოზიციაც ანალოგიური არის ამათ შეუერთდნენ სხვადასხვა ფემინისტური, ანარქისტული და გაუკმარტებული სექსუალური ურთიერთობების მემარცხენე ჯგუფები, რომლებმაც თქვეს რომ 17 მაისს ჩვენ რუსთაველიდან აკრავალთ
ჩვენ აქ ჩავატარეთ ეგრეთ წოდებულ ჰომოფობიის დღეს, მაშინ რათა პატრიარქს დაცხადებული ჰქონდა, რომ 17 მაისს ქართველში უნდა ეწირა სულ რაღაც რამოდენიმე ათეულ მეტრში პარლამენტი. ახლა თქვენ წარმოგიდგენიათ რა მოხდებოდა 17 მაისს. აქეთ ის ხალხი, აქეთ ეს ხალხი, ამ ხალხის უკან კიდე ვინ იყო? ის ძალები, რომელსაც მუდმივად დესტაბილიზაცია უნდა ჩვენს ქვეყანაში და ასე ვთქვათ, ტემპერატურის აწევით არიან დაკავებული, რომ გადატრიალება მოახდინონ და დაიბრუნონ ძალაუფლება. ვინ იყო ამ ყველაფრის უკან? ეს კიდევ გამოსაზრებელია. ეს თემა. ოთხი მხრიდან როგორც გითხარით, შემოვარყით და სულ რამდენიმე საათში იძულებული გახდა გახარიამაში ბოდიშები ეხადრა, მათთვის რომ ასეთ მდგომარეობაში ჩააგდო, ჩაყენა ყვითელ ავტობუსებში კარტოფილები და გაიყვანა ტერიტორიით. აი ესე გადა ამის გულისთვის საერთოდ მედალს იძლევიან. და სახელმწიფო დეპარტამენტმა რამდენიმე თვეში გაავრცელა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ მსგავსი ასე ვთქვათ პროცესები და მსგავსი აქციები პირდაპირ არის პოლიციაზე დეწოლა იმისთვის, რომ მომავალში მათ ვერ შეებრძოლონ ნარკოდანაშაულს და ნარკოტრაფიკსო. ეხლა როგორ მოიქცა სახელმწიფო? ჩვენ წინააღმდეგ გასასწორ სამართლის საქმე ჯგუფური მუხარის ბრალდების ჯანმრთელობის დაზრდა ჩვენ გვატარეს. ის იმას თავზე ხელი გადაუსვეს ბევრი კანდიდატებს საქმიანობა ჩვენზე მოახდინეს რეპრესიები. აი ესეთი მიზეზები არის, რომ თუ კი რაღაცა ეროვნულს ვაკეთებ, თუ კი რაღაცა ყოველთვის ჩვენზე დაწოლა. აქედან ემჩნევა ეს ჩვეულებრივი საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლობა, ეს არის პირდაპირ ამის შემდეგ, როგორც გითხარით, პარლამენტში შედგა საუბარი ხოშტარიას და გახარიას შორის, ორივე მოსკოვშია სწავლა განათლება მიღებული, სხვათა შორის MGU-ა დამთავრებული, მოსკოვის სახელმწიფო უნივერსიტეტი. პირდაპირ შედგა საუბარი და დაანონსა, რომ ესენი ძლიერდებიან, ხოშტარია მოსხრა, მათი ქუჩას აკონტროლებენ, ესეთი საუბარი იყო, მათი სამოქალაქო კანახით მიმდინარეობს ყველაფერი, ირაძნებიან, იარაღები აქვთ, შენ ახაპირებ. ახლა მაშინ უთხრა გახარიამ, რომ მათი საქმიანობიდან გამომდინარე ვერანაირად ვერ გამოვიჭირეთ საწინააღმდეგო ქმედებაში, მაგრამ კრიმინალიდან მივხედავ, როცა არც ერთი ჩვენი მოძრაობის წევრი ნასამართლების კი არ არის. და გარდასულა საუბრიდან რამოდენიმე თვე დაახლოებით 2-3 თვე და როგორც უყვარს მას თქვა ჩამაგდო. ეს არის პოლიტიკური მიზეზი, თუ რის გამო მოხდა ჩემი ჩაგდება საპრობილის ჯურმულში შეთქმნა ამ საქმეს და რა თქმა უნდა მერქის ძალაც არის აქ ჩარეული იმაში, რომ მოვიდა სავალალო შეცდომა და ჩააგდეს ესეთი ტექნიკური და მახასიათებლების მქონე ვაზნები, რომელიც არ არის ამოგებული ჩვენი ქვეყნის კანონმდებლობით და თვითონ ექსპერტმა თქვა, რომ ჩემი რეგისტრირებული იარაღიდან გასროლისათვის განკუთვნილია. ეხლა არის მიზანი ამ ყველაფრის. მიზანი პირველი არის, რა თქმა უნდა, სადამჭერო ის რომ რაც შეიძლება იზოლირებული ვიყო გარესამყაროსგან, ზონაზე ჩემი გადაყვანა სწორედ ამიტომ არ ხდება, რომ ერთი როგორც პატიმრებთან ისე გარესამყაროსთან ხონდეს ნაკლები კონტაქტი, თუნდაც დახურული ტიპის დაწესებულებაში თვეში 45 წუთია სალაპარაკო დრო, სატელეფონო დრო, ხოლო ზონაზე დღეში 45 წუთიან ულიმიტო სატელეფონო, ამით რომ ჩამოსვდე მაქსიმალურად ჩვენს მოძრაობას, ასევე პატიმრებთან გამწარებული ადამიანები ნახევარი ოჯახში მისაწევის გულისთვის არის დაჭერილი. ციხეებზე, რა თქმა უნდა, არ უნდა ჩემი იქ გაცვება, ასევე ციხის ადმინისტრაციაზე სულს არაფერს პირიქით კარს ვამბობ, თუმცა მაგალითად ყველანაირად ცდილობენ, რაც კი აქვს ხელში მასშტაბი აკრძალვები, ყველაფერი გამოიყენა ჩემს წინააღმდეგ. ციხეში როცა შემოვედი, არ ვიცი ხა, შეიძლება არ ვიცი რის გამო, სინული წარმომავლობა გამიჩნდა, მკლავდა 5 თვე მაწამეს კედლები და დავდიოდი. სანამ სასამართლოზე ქალაქოში არ თქვიდა, სოციალურ სფეროში არ გავრცელდა და არც ერთი ამბავი არ დამიკედეს ოპერაცია. მერე კომისიის ამბავი იყო. როდესაც განვაცხადე სააპელაციოზე თქვენთან ბატონო მაია 3 დღეში იმ წუთში შემომება. ყველანაირად ცდილობენ, რომ რაღაცა ასე ვთქვათ შემავიწროვო. მე ქონებულმა მამაჩემმა და დედაჩემმა გამზარდეს ესენი გმირების მაგალითებზე, რაც ბატონ ჩხიკვაძესაც მოახსენე, როდესაც უარი უთხარი საპროცესო შეთანხმებაზე, მე ასეთი რამ უთხარი, რომ მე გურამ გაბისკირიას მაგალითზე ზრდიდნენ, როდესაც
მან არ დატოვა სოხუმიდან პრემა ყველა დაიყვანეს მას უთხრეს ნაკალენი ამსა ნიკაგდავ ჟიზნი მე არადროს არ დავდგები მუხლებს მით უმეტეს იმისთვის რომ მე არ ჩამიდენია ეს კვედება და მე რაღაც უბაძუკი თავისუფლებისთვის რომ გარეთ გავიდე და თავისუფლად ვისურვო მე ამას არადროს არ გავაკეთებ მე ვიზრდებოდი მერაბტოსტავას და სვიად გამსახურდიას მაგალითებს ბაბუაჩემ ძმა მაქსიმ ეჭენიძე დემოკრატიული რესპუბლიკის დროს გურიაში ეროვნული დემოკრატების მეთაური იყო სკოლის დირექტორი პოეტი ხელოვანი კაცი მის ნახატებსაც ვინახავ დღემდე სახში როდესაც კომუნისტებმა დაიპყრეს ჩვენი ქვეყანა დააპატიმრეს ის და მაშინ ბევრი მეგობარი ყავდა კომუნისტებშიც და ბერიას უთხრეს რომ გამოუშვიდა ჩვენ ასაკთა პოლიტიკურობის მუშაობა ჩაუტარებს და ჩვენს ხალხზე გადმოვიყვანთ მან ბერიამ უთხრა რომ ეს სერტიფიკაცია თქვენ გადაგიყვანთ თავის სკოლაზეო და არავითარ შემთხვევაში ამის მერე ჩავიდა მისი და თეოჭელიძე და ბერიას უთხრა რომ იქნება გამოეშვა ბერიამ უთხრა რომ მე მათ ვაფასებ სიტყვის კაცია თუ კი იტყვის რომ პოლიტიკას ჩამოშორდება მე მაგას გამოუშვებ და გაგზავნებ პირობას შემოიყვანეს მაქსიმე როგორც შემდეგ ექსტრემის დაჭრილებული ქონდა მაჯები მაშინ სხვანაირი პორტილები იყო კენიანი პორტილები დასვეს და ბერიასთან ერთად უთხრეს რომ აიცია საქმე და ესე უნდა მაქსიმე უთხრა რომ მე უამრავი ადამიანი გამოყვა და მომყვება მათი ნაწილი ციხეშია მათი ნაწილი გარეთაა და ძვლას ატარებს ხა მე როგორც წარმოგიდგენიათ მაქსიმე ჭელიძე შეწყალებას იკხოვს და უარს იტყვის თავის მოღვაწე და თავის მიზნებზე და თავის იდეალებზე მე მისი სისხლის ვარ და ჩემთან ასეთი ადებები არ გავა მე ვერ გამტეხავ ეს ბრძოლა აუცილებლად გაგრძელდება გამომიწვიეს პოლიტიკურ ბრძოლაში კი ბატონო მე ვიღებ ამ გამოწვევას აუცილებლად ჩემი გასვლის შემდეგ აუცილებლად ხვამლეთ თაზე სადაც არის სამყაროს ენერგეტიკული ცენტრი იქ აუცილებლად დარეგისტრირდება პოლიტიკური მოძრაობა საქართველოს ეროვნული ერთობა და ჩვენ ვიბრძოლებთ იმისთვის რომ რაც ჩვენი ეროვნული გმირების ნათელი იდეალები იყო როგორც ჩვენ წინაპრებს ეკადრებათ ისეთი სახელმწიფო შექმნათ ისეთი წესკანონებით და ქართველმა ერმა დაიბრუნოს ის თავისი ძლევამოსილება ქართველმა ერმა დაიბრუნოს ის თავისი ასე ვთქვათ დამსახურებული მიიღოს ცივილიზაციას იმსახურებს იმიტომ რომ მას ცივილიზაციაში ძალიან დიდი წვლილი აქვს შეტანილი დასასრულს მე ერთამეს ვიტყოდი 33 წლის ვარ ალბათონო მაია 33 წლის ქრისტეს გვარცმა იწვევს კაცობრიობისთვის და ჩემთვის როგორც ადამიანისთვის 33 წლის ასაკში დიდი პატივი არის რომ ჩემი იდეალებისთვის ჩემი სამშობლოსთვის ჩემი ერისა და ჩემი თეთრი რასისათვის ვიტანჯო და მე თუ გინდა ნაწილებად დამჭეხონ მე ვერ გამტახავ მაგრამ ეს ბრძოლა ისე არ მორჩება როგორც ჩვენი ქვეყნის მტრებს გონიათ ეს ბრძოლა აუცილებლად ქართველი ერის გამარჯვებით დაგვირგვინდება და ვაი მას ვინც ამ საქმეში არის ჩარეული და მომავალში ჩაერგის ჯობდა რომ არ გაჩენილიყო და არ დაბადებულიყო მადლობა